რიონის ხეობის მცველების ორგანიზებით ქუთაისში აქცია გაიმართა. მომიტინგეები 100 საფეხურიან კიბესთან შეიკრიბნენ და ბოლო პერიოდში განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე ისაუბრეს. მათი თქმით, პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებებით ქვეყანაში მძიმე რეპრესიები დაკანონდა და სიტყვის თავისუფლება შეიზღუდა. ეს კი იმ ფონზე, რომ ორგანიზატორების განცხადებით რეგიონებში მოქალაქეები საკუთარი მიწების დასაცავად იბრძვიან და არაერთ უსამართლობას უპირისპირდებიან. ყველა ერთად ვცდილობთ, რომ გავერთიანდეთ იმ თვალსაზრისით, რომ ხედავთ რამხელა საფრთხე გვემუქრება მიღებული კანონმდებლობებიდან გამომდინარე, ანუ დამძიმებული რეპრესიული კანონებიდან გამომდინარე, რა საფრთხეები უდგას დღეს აი ამ მოძრაობებს. ჩვენ ყველას ერთად აღებულთ, სხვა გზა აღარ დაგვრჩენია, რომ უბრალოდ რაღაცნაირად გაერთიანებული ძალებით ყველამ ერთად ვთქვათ, რომ ამ ვერ შევეგუებით ჩვენ აი ასეთი ტიპის დევნას და ეს სიმართლე ვერ აიგრძალება, რა სიმართლესაც აქამდე ვსაუბრობთ. ეს ძირითადად შეკრებილი არის იმ პროტესტის წარმომადგენლები, რომლებიც ასე ვთქვათ, რომლებსაც ქართული მიწა-წყლის დაცვა გვიწევს, თან ძალიან დიდი ხანი არის ამ პროცესში ვართ ჩართულები, აქამდე ძალიან დიდი რეპრესიების ქვეშ ვიყავით და ეხა უკვე ამ კანონებიდან გამომდინარე ბევრად უფრო დამძიმდა ეს ყველაფერი და ზუსტად ამასთან დაკავშირებით შევიკრიბეს და გვინდა რომ ამაზე ვისაუბროთ.